და შეირთავს რა. პატივისცემა გექნით ამაღდები სხვა ქალია. ხო იცი, ჩვენ შენი მხრივ ფრთხილად უნდა იყო, რომ არავინ არ ალაპარაკო, რომ ხანის ცოლის და ვიღაც ვიგინდა რომ უცხო კაცებს იცნობს. აბა მიბრძანეთ ერთი ვინ უცხოებს ვიცნობ. აი მაგალითად თემურახა, აი ეგ რომ მოვასწარე. ნუ დაივიწყებ რომ შენ ცოლთან ერთად პატის უკან. გასაგები. მართალია, შეიძლება ზიბა ხანუმიც არის დამნაშავე, მაგრამ შენ შენი ხრი ფრთხილად უნდა იყო. ხომ იცი რომ ხანი რომელიც დღევანდელ დღეს გაგიჟებულია შენს დაზე? ხო შეიძლება ადვილად აიყაროს გული ნისახანუხ. დღეს კი გატაცებულია და ბეჭედიც გადმომცა ქორწილი დავაჩქაროთ, ერთ კვირაში უნდა გათავდესო. მისახანუ. ამოიცვი ეს ბეჭედი. ნაძრახიდის პატრონი ხანის ყურების ღირსი არ არის. გამოუძებნე ხალხს. უფრო შესაძლებელი და ბეჭედიც იმას გადაიცი. ქევა. განა მე ჯვარ როგორ მალაპარაკებს. მე ჩემს ცოლს დარიგებას ვაძლევდი. ეგ დარიგება შენი ცოლი ზიბახანუმისათვის შეინახე. ეგ მართალია, ეგრე იქნება. მაგას დაველაპარაკები. ხო არ დაველაპარაკები. ეი. ხო რაღა არის, წადი ახლავე და ველაპარაკე. არა, რა საჩქაროა, რა საჩქაროა. მის მოტრფიალე თემურაღას სასჯელი გადაუწყვიტეს. თუ დაიჭირეს, მოკლავენ. თუ არა და აქედან უნდა ჩადაიხადოს. ამაზე ლაპარაკიც არ ყისო. გათოვებული საქმეა. ახლა ჯობია ჩვენ ქორწილის სამზადისს შევუდგეთ. ეგ ჩემი საქმე არ არის. წადი დედი შენის ოთახში და იქ ელაპარაკე. არა შენ წადი და შენ თვითონ მოგვარია. აი შენაც მობრძანდება. მობრძანდი დედი, მობრძანდი. აი ზუსტად რომ კარგ დროს მოხვდი. მოდი დამბრძანდი დედი, დამბრძანდი. შენი ჭერი კი შემეკავს. ეს მესამე დღეა დაგეძებ და ხელი ვერ ჩამიგდიხარ რომ მოგელაპარაკო. დამშვიდი, დამბრძანდი. რაღა დროს დაჯდომა. რომ დავჯდე სადაგცალია დიდხანს სამუსაირო. 1000 საქმე გაქვს. ხელა დებები გავათავსე. ხო, მართალია დედი. ეს რამოდენიმე დღეა ერთი ხოსვენება არ მქონია. ქვი გეტყვი, ქვი. სულ უბრალო რამ შენი ჭერი შევეყაროს. ურბანამ კითხავთ ავიყარო. ისა? შენთვის შევალოცინე და ლოცვა დაწერილი თან წამოვიდა. რომ ღმერთმა ამ შოლე ხანუმის ხელში ერთი კაი ვაჟი მოგცეს. შელოცვამ გაჭრა. ბეჯითად გინდათ რომ შელოცვამ გაჭრას? თქვენი მხრით ხელი შეუწყვეტო. ღარიბებს ური დაურიგეთო. ვეზირი 7 თავის წონაო. ახლა საჭიროა შევიტყოთ მხოლოდ შენი თავის სიმძიმე. და ნუღა დავაგვიანებთ ამ ამბავს. გადასადები არაა. რა ხირებული ქალი ხარ დედი? თავი ჯერ ისე კისერზე მოვიერ, შენ კი გინდა რომ წონა გაიგო. ადვილია შვილო. კითხავ მამასწავლა. თავზე ერთი რამ ჭურჭელი ჩამოაძე, ისე რომ ყელამდე დაფაროსო. მერე ის კასრი ყურით ავსეთო. ის იქნება ვეზირი 7 თავის წონაო. ახლა საჭიროა შევიტყოთ მხოლოდ შენი თავის სიმძიმე. ისახანო, წადი შვილო მოიტანე კასრი და ქილა. განდაბა. ოღონდაც ღმერთი ჩემ შორე ხანუმს იმედებს აუსრულებდეს და რაც გინდათ ის მიყავით. ჩამოაცვი შვილო. ჩაცვი! დიდი მოიტანე. არ შეიძლება დედი ეს სანამრისოდ გადავდოთ ეს საქმე. ნუ შვილო, ჩვენ შენი გულისთვის ჩავდივართ ამ საქმეს. შენ კი უარზე ხარ. ჩამოაცვი შვილო, ჩამოაცვი. ღმერთმა ნუ მომკლას ისე რომ ამ შოლე ხანუმის ხელში შვილი ვერ ვნახო. არ მომწო. ორჩა. კაცობა. კარგი, განდაბას. ეხლა ეხლა უფრო მნიშვნელოვან საქმეზე მოვილაპარაკო. გამიშვი! გამიშვი მეთქი! უხსევნადურო და გავტანერო! აი, აგრე მიხდი მამა ჩემი სიკეთეს რომ სასიკვდილო დავდევე. აი, ჯერ შენ უნდა გაგისტუმრო საიქიო წინ და წინ. ღვთის გონისათვის შეიგვარებ როგორ კვლავ. ცომოთ მე გუშველე, ცომოთ მე. გუშველე, ცომოთ მე. სამადბე, რისთვის მოსულხარ? აღა, ჩვენ ყველანი მამა თქვენის ნამსახურები ხალხი ვართ. თანაც ხანი მიგზავნეს მონგოლები. ცოცხალი არ დაგნებდებით. თავი კი შეგიძლიათ მიუტანოთ, მაგრამ აღა, ძვირად კი დაგიჯდებათ. მაგას მივიზამთ. მაგ დამბაჩით მხოლოდ ერთ ადამიანს მოკლავთ. 50 გარეთ გელოდება. თანაც ხანმა გითხრა არ დავჭირო. არ მჯერა. როდის იყო რომ ხანი თავის სიტყვას ასრულებდა? ოხ, შეჩერდი! შეჩერდი სამადბე. თემურაღას გაუმარჯოს. თემურაღა. ბიძა თქვენი გარდაიცვალა. დღეს ერთად ვსეირნობდით ნავით ზღვაში. უცბად ნავი გადატრიალდა. და ისიც ზღვამ ჩაყრა. ეხლა ხალხი მოაწყდა სასახლეს და თხოვლობს რომ ბიძა თქვენის ტახტზე თქვენ აღბრძანდეთ. ის როგორ გაკადრებთ თემურაღა? წამობრძანდით სასახლეში. აღა, აბადია ძალიან. შეგიბრალე, შეგიბრალე. შეგიბრალე აღა. სამადბე, შენ ადექი და კარში გადი. ცომოთ მე. ახლა კი შემიძლია გამოგითხრე. თუ რად მოვდიოდი შენ სახლში? ის ახლა რომ მიყვარს და შეხვდა მინდოდა. მაგრამ შენ შენი ანგარიშები ქონდა, რომ ხანისთვის იგეცი. ჩემი სურვილი უნდა დაბეფარა და შენ კი ცუდი ეჭვები აიღე ჩემ. მერთი სამართლიანია. რაც უფრო მდევნიდი და მახეს მიგებ. ისიც უფრო ძლიერად ფარავდა და აი ხომ ხედავ ახლა როგორ ამამატებ. ახლა რამას უნდა მოელოდო ჩემ, ა? სამაგიეროს? იპატიებია ყველაფერი. შენი ხასიათის კაცი ვეზირად ვერ გამოდგება. მაგრამ ხარჯი და პატივი ყოველთვის ვეზირისა გექნება, ჩემ ხელში. ახლა კი შეუდექი ქორწილის მზადებას. ამ ერთ კვირაზე უნდა დავქორწინდე. კი ბატონო, კი ბატონო. ჯერ კი მშვიდობით. ედი, არი ხან უნდა შენ შემოდავო, შოლე ხან. იმედია. მე ხან მოგიშალო, მედენიერება.